ყველაზე ცუდი ანიმაცია რომელია თქვენი აზრით? პეპა გოჭი. პეპა გოჭი. აა, ვიცი, პეპა გოჭი სახეზე რას გავს, აკვირები ხარ? ეგ რას გავს? ნუ მერე ნახე Google-ში და არ გავს კაი რაღაცას. მე მგონი ღორს. არა, სხვა რაღაცას გავს. მადლობა. აი, არ არის ცუდი. ცუდი ანიმაცია არ არსებობს? შენი აზრით? პეპა გოჭი. სუქარი კაცები არიან და ანუ აბულინგებენ ხალხს. სუქნებს რო დაცინენ, ეგ არ მოგწონს. ხო, არ შეიძლება დაცინო. სწორი ღირებულებები. მადლობა. აბა, კაი. ნუპაგაძე. ნუპაგაძე, კაი. პაგაძე ყველაზე საუკეთესო. აი, ყველაზე ძირს ყობა. თქვენ ჩიფსები ხო არ მოგეცით? არა. არა. არა, ყველა ეგრე იყავით ხო და. ხო ნუპაგაძე მოგცეთ ჩიფსები ხო? პაგაძე მოგცემს აუ რას. ყველაზე ცუდი ანიმაცია რომელია და რატომ? რა ვიცი, იყოს ნარუტო. ნარუტო ცუდი? ნუ მან დიდად აზრი არ დავინახე უბრალოდ, მაგიტომაც არ მომეწონა. როგორც ნარუტო იყო და კი. ნარუტო is life, დაიმახსოვრეთ მეგობრებო. ნუ ეს ჩემი სუბიექტიური აზრია, რა ვიცი, ვისაც გინდა არა, რა. შენ საზის პატივს, მაგრამ არ ვეთანხმები. თქვენი აზრით რომელია ყველაზე ცუდი ანიმაცია, დაგვიწერეთ ვიდეოს კომენტარებში. აი, ჩემი აზრით ნუპაგაძე. არ ვიცი. იმიტომ ნუპაგაძე მოპარული არის, ტომი და ჯეიდან თან ცუდადაა გაკეთებული.